მოგესალმებით, ვაგრძელებთ პოდკასტების სერიას მომხმარებელთა უფლებების შესახებ. დღევანდელი ჩვენი თემა უკავშირდება მომხმარებლების უფლებებს სადაზღვეო კომპანიებთან ურთიერთობისას და ტრადიციულად ჩვენს პოდკასტს დავიწყებთ სასწორკვეთილი მომხმარებლების რუბრიკით და შოთა ქთხოვრო წავკითხო. ხო, რას გვეუბნება სასწორკვეთილი მომხმარებელი ამ სერვისთან მიმართებით? საგამშვიდობის მეგობრებო, აზრის გაზიარება მინდა ერთ კონკრეტულ თემაზე, თუ ვინმეს ქონია შეხება ასეთ ამბავთან. მეუღლე ორი თვის წინ ლურჯ მიკროავტობუსს შეეჯახა. მისი ბრალებულობა იყო, როგორც ყოველთვის ჯარიმა დაუწერეს და დანარჩენს უნდა დაუდებოდა, რაც დააკისრებდა სადაცხოვრო. მიკროავტობუსს დაუზიანდა კარი და წინა პლასმასი. დღეს მოვიდა SMS-ი, რამაც შოქში ჩააგდო. ეს ზარალი 17500 ლარით შეუფასეს, რომელიც ერთ კვირაში უნდა ავანაზღაუროთ. კი, მაგრამ ამ ქვეყანაში სამართალი არ არსებობს. ესეთ კითხვას ვაქვს, ხოლმე. კი, ზარალი სულ 5000 ლარიც არაა და ესენი 17500 ითხოვენ. ძალიან გთხოვთ, ვისაც ქონია შეხება ასეთ შემთხვევასთან, აზრი გამიზიარეთ, როგორ უნდა მოიქცეთ. და კი, მგონია რომ ბევრს ქონია შეხება მსგავს შემთხვევასთან. როგორც ვიცი შენ? მეც მქონდა და კლასიკური შემთხვევა. და ერთი გითხარი, ზოგადად პრობლემა რაშია და შენ რა გააკეთე, იმიტომ რომ ეს ადამიანს მათ შორის გთხოვს შეხებას. კი, არ თუ შემიძლია მე გამოვიყენებ ამ საშუალებას იმას, რომ პოდკასტებს წერთ ამ საკითხზე და რაც დიდხანს ასე ვთქვათ მაწუხებს და ზოგადად ამ სამართლის სისტემაში, რაც და ამ ასე ინდუსტრიაში სადაზღვეო სერვისის მიღების დროს ამას განვაცხადებ. მოკლედ, მეც დაახლოებით გავსი რა შემთხვევა, ეხლა თლად ამხელა თანხებზე არ იყო საუბარი. რაღაც ჩემი ბრალეულობით დავაზიანე სხვა ავტომობილი, ოღონ მიზერული იყო ეს ზიანი და ყველა პროფესიონალმა თუ ექსპერტმა, ვინც ბაზარზე ოპერირებს ყოველდღიურად, ასე ვთქვათ, ხელოსანი, მანქანის მექანიკოსი ან ხელოსანი, ყველა მეუბნებოდა, რომ ზიანის სოდენობა იყო 1500 ლარი. ან რეალურად დროს ჩვენ გულისხმობ ალბათ არის, რომ მიგეყვანა ამ ხელოსანთან ეს მანქანა, ამ ფაში გააკეთებდა უბრალოდ, ანუ მანდ ხო ჩაულებრივი სახელშეკრულება რაღაც ზიანი თუ არის, წინან მდგომარეობა რამდენ როგორ შეგვიძლია აღვადგინოთ ზიანამდე არსებული მდგომარეობა, ხო? და სადაზღვეო კომპანიამ მომთხოვა 3500 ლარი. რა თქმა უნდა, არ გადავიხადე 3500 ლარი და შევიტანე სარჩელი სასამართლოში. და საბოლოო ჯამში მრავალთვიანი განხილვის შემდეგ სასამართლომ გამამართლა, ასე ვთქვათ. სასამართლომ თქვა, რომ არაადეკვატური იყო ის თანხა, რომელიც ახსენა სადაზღვეო კომპანიამ. გასაგებია, რომ რაღაც აქ უკვე манипуляция гадис калькуляциис методებზე პირობითად მე თუ კი რაღაც მანქანის ნაწილს გამოვიწერ ყველაზე ბრენდირებული ყველაზე ძვირიანი კომპანიიდან და არა იმავე ხარისხის ნაწილს სხვა ნაკლებად ძვირიანი კომპანიიდან და ასევე მივალ ყველაზე დაკავებულ ხელოსანთან და არა იმ ხელოსანთან რომელიც ასე ვთქვათ ჩვეულებრივ ბაზარზე ანუ საშუალო სტატისტიკური ხელოსანი ვინც არის ასე ვთქვათ ან თუნდაც საბაზოგირებულები ხო საბაზოგირებულები ულება კი ბატონო, თორე საშუალო სტატისტიკურ ხელოსანთან უნდა მივიდეთ. ხო, ანუ ფაქტობრივად ესეთი დისბალანსი მივიღეთ, ხო? კალკულაციის სხვადასხვა მეთოდის გამო. მაგრამ საბაზო ღირებულება, რომელიც რაღაც ამტკიცებულების ნაწილში მე მომიწია, რომ რამდენიმე ექსპერტი თუ პროფესიონალი მომეყვან ამ სფეროდან და მათი გამოკითხვის შედეგად, უბრალოდ იმიტომ, რომ უფრო დამაჯერებელი იყო, ასე ვთქვათ, ჩემი პოზიცია და რადგან რაღაც იურიდიული ბექგრაუნდი მაქვს, ამიტომ მიიღო ჩემი აზრით სასამართლოს გადაწყვეტილება, თორემ სხვა რო ყოფილიყო პირობითად ჩემს ადგილას, რომელიც შეიძლება ესეც სამართლებრივად არ მომზადებულიყო პროცედურულ ნაწილში, შეიძლება აბსოლუტურად სხვა შედეგი გამოიღო ამ ყო. იმიტომ რომ რაღაც მოსამართლეც ხდებოდა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომდე გავყვებოდი ალბათ მაგ საკითხს. ხო, მე როგორც აღვიქვამ შენს გამოსავალს და რჩევა, ხო, ანუ ჩვენ მიზანი ხო ის არის, რომ ამ რუბრიკაში ამ ჯგუფის წევრებსაც და ზოგადად ჩვენს მაყურებლებსაც ურჩიოთ კონკრეტული, ასე ვთქვათ, პრაქტიკული რჩევები და მაგალითად იმ საკითხებს. რჩევები, ხო. მე რამდენიც გავიგე, პირველი რაც ჩვენ თქვი ამ შემთხვევაში და ეს პოსტი იყო უამრავი ამ ჯგუფში, არის ის, რომ როდესაც ეს რაღაცას წერ სადაზღვეო, ანუ ძალიან გონივრული გადმოსახედიდან ცალსახა არის, რომ ფასი არის არაგონივრული, ხო? იმიტომ რომ 17500 ლარი არ ჭირდება ალბათ კარის შეკეთებას, ხო? მათ შორის უახალი რო იყიდო ალბათ. ნუ
ხადი ახ გაჩნე მანქანას, მაგრამ როგორც წესი. ხო, ამ მანქანებზე. ხო, შესაბამისად ცალსახად უნდა მიხვდეთ, რომ ფასი არ გოვეთ ამას ხვდებით. თქვენ რაცა მყარად უნდა დაუდგეთ სადაზღვეო კომპანიას, მათ შორის არ დაგეზაროთ თქვენი უფლების დაცვა, როგორც ჩვენთან გააკეთა სასამართლოშიც და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და შეთა შენც ახსენე, არის ის, რომ რეალურად რაღაცა მტკიცებულება მოაგროვოთ, საბაზრო ღირებულება ამ ზიანის სასანაზღაურებლად რეალურად რა არის. იმიტომ რომ მე თუ სასამართლოშიც წახვალთ მათ შორის და იქ თქვენს უფლების დაცვას შეეცდებით, დაგჭირდებათ აუცილებლად ეგეთი მტკიცებულება. ამიტომ თქვენ თავის დასცავთ, სადაზღვაო ძალიან მყარად დაუდექით, მტკიცებულები მოაგროვოთ, რომელიც ამ დისბალანსის, ასე ვთქვათ, შემცველ ზიანის სანაზღაურების ოდენობას ესადაგება და თუ საჭირო გახდა არ დაგეზაროთ სასამართლოში წასვლაც, იმიტომ რომ რადგან მანკიერი პრაქტიკა, ანუ ფაქტია, რომ მანკიერი პრაქტიკა ეს არ არის ერთი და ორი შემთხვევა და შესაბამისად უკვე რადგან კონკრეტულ ინდუსტრიაში სერვისის პროვაიდერი კომპანიები მსგავს პრაქტიკას ავითარებენ, მომხმარებელთა უფლებების დაცვა სწორედ აი ამ კონკრეტული кейსების მიხედვით რაღაც შემაჯამებელი განზოგადებული რჩევების, ასე ვთქვათ, მიღებას გულისხმობს. კი, უფლებებიც დაცვა. მაგაში ნამდვილად გეთანხმები. და ზოგადად ჩოთა მე მინდოდა რომ ამ თემაზე ერთხელ საუბრობთ, განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქციოთ სადაზღვაო ხელშეკრულების მნიშვნელობას, იმიტომ რომ შეიძლება ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ არსებობს უამრავი სფერო დაზღვევისა, ხო? გარდა ჯანმრთელობის და ავტომობილის დაზღვევისა, ბევრნაირი დაზღვევა არსებობს, ხო? მაგალითად, ქონების დაზღვევა, სესხის დაზღვევაც კი არსებობს, ვალდებულების დაზღვევაც კი არსებობს. ასევე, რა ვიცი, სახლის დაზღვევა და ანუ უამრავი ტიპის დაზღვევის სერვისი არსებობს და აი ამ სერვისებს აქვს თავისი განსხვავებული, ყავს თავის განსხვავებული პროვაიდერები, ერთი ანუ ის ორგანიზაციები და კომპანიები, რომელთა ამ სერვისებს უწევენ და მათი შინაარსი არის განსხვავებული. ანუ როცა ალბათ თქვენ ეგრე იცევით და ზოგადად გონივრული ქცევა არის, რომ თქვენ როცა რაღაცის დაზღვევას ეძებთ, პირველი რაც უნდა გააკეთოთ არის ის, რომ განსაზღვროთ თქვენი საჭიროება. ანუ თქვენ თუ რაღაც უბრალოდ დაზღვევის აღება გინდათ, ეგრე არ მუშაობს, ხო? იმიტომ რომ უბრალოდ წახვიდეთ რომელიღაცა სადაზღვევო კომპანიაში, რომლის რა ვიცი რეკლამა ნახეთ ტელევიზიაში და მოგეწონათ, არ არის უბრალოდ გონერული ქცევა, არამედ თქვენი საჭიროება უნდა დაინახოთ ამ სადაზღვევო პროდუქტში, რა გჭირდებათ და მერე დაიწყოთ ძებნა ამ კონკრეტულ საჭიროებას კარნახობს თუ არა სადაზღვევო კომპანია. და რაც შეგიძლიათ ეგრო იყოს, მათ სადაზღვაო ხელშეკრულებაში, ხო? იმიტომ რომ ხელშეკრულება არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი და თან მნიშვნელოვანი არის ხელშეკრულების ძირითად პირობები. რატო? ხო, აი მეც მაგალითად მქონია ეგეთ შემთხვევა, ჩემს მეუღლესაც არაერთხელ, როდესაც დაზღვევა, ანუ ჩვენი წარმოდგენით გვეკუთვნის რაღაცა დაფინანსება და დაზღვევა გეუბნება, რომ ეგრე არ არის. და სხვა ინტერპრეტაციას უძებნის რაღაც. სხვა ინტერპრეტაციას უძებნის. ამიტომ თქვენ აუცილებლად უნდა დაისვათ ეს სადაზღვაო მრჩეველი იქნება თუ ვინც დებს მოკლედ შეთანხმებას თქვენთან და უთხრათ, რომ აი ესეთ შემთხვევაში რას გააკეთებთ, ხო? ანუ რაღაცა მაგალითად ამბულატორიულ შემთხვევაში, დადგომის შემთხვევაში ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ რას გააკეთებთ? ლიმიტები ზუსტად რამდენი გაქვთ? რამდენ ხანში ერთხელ და ეს დაზღვევა და ასე შემდგომ. იმიტომ რომ მე როგორც უკვე ვახსენეთ, ეს манипуляციის ასე ვთქვათ, სივრცეც და პრაქტიკაც სამწუხაროდ ხშირია და ფართო არის, იმიტომ რომ კომპანია სხვანაირად წაიკითხავს ამ ხელშეკრულებას და მე რამდენად დაიცავენ თქვენს უფლებებს, არ არის მაქს სივრცეს ასეთ манипуляციის სივრცეს მithumetes თუკი კომპანიას საკმაოდ დიდი საბაზრო ძალაუფლება აქვს ბოლომდე ვერ აღმოფხვრით სამწუხაროდ, თუმცა მისი შემცირება შესაძლებელია თუკი უფრო მეტი ყურადღებით მოვეკიდებით ასე ვთქვათ სადაზღვეო ხელშეკრულებას, ხო? ზოგადად როგორც წესი მათ შორის კომპანიის ვალდებულება არის, რომ გარდა იმისა, რომ წერილობით ფორმალური დოკუმენტი გაწოდოთ უბრალოდ, ასევე აგიხსნათ და ამისაც არსებობს ეს კონსულტაციები, ხო? როდესაც თქვენ დაზღვევის სერვისს ყიდულობთ, კონსულტანტი გიწევთ კონსულტაციაზე და ძირითადად, ასე ვთქვათ, პირობებს ეცნობით. და მე მქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც ხელშეკრულებაში სადღაც ეწერა, რომ რაღაც პირობითად
აი ესეთი შემთხვევა იყო და მე რე გადავიდეს ხელშეკრულებაზე, რომ მოკლედ თურქეთში რაღაც მცირე ავტოავარია მოხდა, თუმცა ჩემი ბრალი არ იყო, ასე თქვა, ამ ეტაპზე ჩემი ბრალი არ იყო. მოკლედ სხვა მძღოლმა დააზიანა ჩემი ავტომობილი. და ესე დროს, როდესაც და დაზღვეულია ეს ავტომობილი, რამდენიმე თვის დაზღვეული მქონდა თან და ესე დროს, როდესაც დაუკავშირდი სადაზღვო კომპანია, სადაზღვო კომპანია მეუბნება, რომ თქვენ იმყოფებით საქართველოს ტერიტორიის ფარგლებს გარეთ და შესაბამისად ვერც ევაკუატორით დაგეხმარებით და ვერც ვერანაირი ფორმით, ანუ მოკლედ ვერ აგინაზღაურდებათ ეს ზიანი. უბრალოდ ამ ყველაფერზე მიუხედავთ იმისა, რომ კონსულტაცია დაახლოებით 2 საათი არ არის, დაახლოებით 1 საათი ანი კონსულტაცია იყო მანამ, სანამ ასე ვთქვათ, მე ხელს მოვაწერდი ამ ხელშეკრულებას და ხელშეკრულებაში სადღაც წულად ეწერა, რომ ერთი ფრაზით, რომ საქართველოს ტერიტორია არის ასე ვთქვათ დაზღვეული. ასე საქართველოს ტერიტორიას მოიცავს ეს სერვისი. რაც მესმის, რომ რაღაც, რა თქმა უნდა, ამ ნაწილში თავისი სიმართლე გააჩნია სადაზღვო კომპანიას, მე ალბათ უფრო მეტი ყურადღებით და წამეკითხა. ხო, უფრო მეტი ყურადღებით და წამეკითხა, მაგრამ მეორე მხარეს დგას კეთილსინდისიერება, ხო? მეორე მხარეს დგას ის, რომ მე სრულყოფილი ინფორმაცია უნდა მივაწოდო იმ სერვისზე, რომელსაც ვყიდი. და მით უმეტეს, როდესაც ეხება სადაზღვო სერვისს, ხო, რომ სადაც, ანუ იმ თავითვე მოცემულობა გაქვს რისკის რეალიზება, ჯანმრთელობის ან ქონების დაზიანების რისკის რეალიზება, ხო, რაც განსაკუთრებული მნიშვნელობის არის და რაღაც მაგალითად არ არის იგივე ხარისხის, იგივე მნიშვნელობის, როგორიც პირობითად რაღაც მაგიდაზე ნასყიდობის ხელშეკრულების დადება, ხო? ხო, ზუსტად ჩვენთან და რაც ჩვენ ამბობ, რომ როდესაც მომხმარებელი ისეთ სერვისს პროდუქტს ყიდულობს, სადაც მეორე მხარეს არის რაღაც ძლიერი კომპანია, ასე ვთქვათ, ხო? ჩვენ ბანკებზე ცაუბრობდით, რომ მათაც განსაკუთრებული ვალდებულებები აქვთ, რომ რეალურად რაც არის არსებითი პირობები, იმიტომ რომ კი გასაგებია, რომ ხელშეკრულებაში ყველაფერი წერია, მაგრამ ყველას არ შეუძლია სამწუხაროდ, რომ ესე ინდივიდუალურად ერთი ეგარი, რომ ყველას არ შეუძლია ეს გაიაზროს, ყველაფერზე მართლა ვერ წავა იურისტთან, ამიტომ რაღაცა შედარებით გასაგებ ადამიანურ ენაზე ამ ადამიანებს უნდა აუხსნა მთავარი პირობები რა არის და ის, რომ სადაზღვო კომპანია საქართველოს ფარგლებს გარეთ არ აღსაზღვრებს ზიანს, ნამდვილად არსებით პირობები, რომ საკმაოდ ისეთი ხშირი შემთხვევები არის, მათ შორის ეგეთი, რაც ჩვენ ახ. მაგრამ რაც ასევე მინდოდა რომ მეთქვა, მომხმარებლებსაც შეიძლება საინტერესო იყოს, არის ის, რომ ეს ფერო, აი მაგალითად ბანკებსაც რო შევადაროთ, ხო, მაგაზეც ჰქონდა ერთი პოდკასტი, რეგულირდება სახელმწიფოს მიერ. ამ სფეროში მომუშავე კომპანიებს სპეციალური ლიცენზიის შემთხვევაში შეუძლიათ მხოლოდ და მხოლოდ მუშაობა, შესაბამისად არსებობს სახელმწიფო ზედამხედველობა სადაზღვო კომპანიებზე, CPR სპეციალური, რომელსაც თქვენ თუ ამ საიტზეც ეწვევით, ჩვენ შეგვიძლია მიუთითოთ კომენტარში. ერთი აქვს, ასე ვთქვათ, რჩევები მომხმარებლისთვის, როგორ უნდა აირჩიოთ სადაზღვო კომპანია, ორგვარი რაღაც კომპანიების მითების გარეშე ცხადია, და მეორე, ანუ ამ სახელმწიფო საზედამხედველო ორგანოს დაზღვევის კომპანიებზე აქვს ესეთი დავების გამხილველი ორგანო, სადაც თქვენ შეგვიძლია თქვენი პრეტენზია დააფიქსიროთ, რომელიც სადაზღვო კომპანიასთან მოგივიდათ. მართალია ის უშუალოდ თქვენსა და სადაზღვო კომპანიას შორის არსებულ დავას არ განიხილავს, მაგრამ მონიტორინგს აწარმოებს და თუ კი გამოავლინა, რომ რომელიღაცა კომპანია მომხმარებელთა უფლებების საწინააღმდეგო პრაქტიკას ავითარებს, მას შეუძლია მათ შორის სანქცირება და დავალდებულება ამ კომპანიის, რომ შეცვალოს ესე თუ ის ქცევა. და მათი ანგარიშებით რო წავიკითხე, შოთა არის მათ შორის რაღაც შემთხვევები, როცა მათ გამოუსწორებიათ რაღაც დაუჯერებიათ კომპანია და ვერ კომპანიას გამოუსწორებიათ. ჩემთვის ცოტა უხსნელია, რატომ არის ესეთი არაჯანსაღი პრაქტიკა, აი რაც თუნდაც პოსტის ფარგლებში ამოვიკითხე, თუ კი ესეთი ზედამხედველობის ორგანო არსებობს. შენ შეგემთხვა და მაგითაც ხარ ეს. შენ უფრო ზიანის ფიქცია. იმიტომ რომ ამ პოდკასტის ფარგლებში მე მაგალითები არ ვქონა. გასაგებია. ხო, შეიძლება ეგეც იყოს ნამდვილად.
მოკლედ აუ კი სასამართლო დავა ყოველთვის ფუფუნება და დიდ რესურსებს მოითხოვს, მათ შორის დროით რესურსებთან არის დაკავშირებული და ყოველთვის ჯობია რომ რაღაც შუალედური გოლი თუ არის ადმინისტრაციული ორგანოს სახით, ამ რეგულირებული ორგანოს სახით თუნდაც მას მიმართოთ. უბრალოდ მე იმ წამს პირადად მე მინდოდა და მსურდა რომ სასამართლოში მოსულიყვნენ და იქ მელაპარაკა პირადად მათ. და ანუ რაც მინდა დამატები რომ გარდა იმისა რომ ეს საზედამხედველო საქართველოს საზედამხედველო დაწესებულება კომპანიებს აკონტროლებს, მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვენ თუ არიცით რაღაც უფლება გაქვთ თუ არა ამ კომპანიებთან ურთიერთობის ფარგლებში, ამას კონსულტაცია შეუძლიათ. ამიტომ თუ აი როგორც მაგალითად ამ ადამიანმა, ხო, ჩვენ მართალი ახლა გამოეხმაურეთ ამ ადამიანის პოსტს, რაღაც რჩევებიც მივეცით, იმედე გამოადგება, თუმცა თქვენ თუ რაღაცაში დარწმუნებული არ ხართ და თქვენ რაღაც სადაზღვო კომპანია თქვენი სურვილისგან განსხვავებულ გადაწყვეტას გთავაზობთ პრობლემის, შეგიძლიათ რომ მიმართოთ ამ უწყებას და ისინი დაგეხმარებიან, როგორც მომხმარებელს თქვენზე არიან ორიენტირებული და წესით ხადია და უნდა ასე ვთქვათ დაგეხმარონ ამ შემთხვევაში აუცილებლად. შეგვიძლია რომ ბოლოსკე წავიდეთ ჩოთა, ეს იყო სულეს იყო. ის თქმაც გვინდოდა. იმედია დავეხმარეთ ჩვენს მაყურებლებს, მომხმარებლებს და თუ რამე კითხვა გექნებათ ან კომენტარი არ მიგერიდეთ. რა თქმა უნდა შეგიძლიათ შეგვეხმარეთ. და ჩვენ დავუძლებთ კიბას. დროებით. იყო კარგად, შემდეგ შეხვედრამდე.